ფეხბურთელებს და ფედერაციას რომ მადლობას უხდის პარლამენტის თავმჯდომარე და ამ დროს რომ არ წამოდგები, ამაზე დიდი ლუსტრაცია არ არსებობს. ასე გააკრიტიკა მამგამ დინარაძემ რადიკალური ოპოზიცია. მორიგი კრიტიკა კი მას შემდეგ დაიმსახურეს, რაც ჩალო პაპუაშვილის მისალოცის სიტყვების შემდეგ საერთო სიხარული არ გაიზიარეს. გიორგი აბაზაძის რეპორტაჟი. ოპოზიციის რადიკალური ფრთის მორიგი ლუსტრაცია, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარემ ქართული ფეხბურთის ეროვნული ნაკრების დიდი წარმატება ყველას მიულოცა და გამარჯვებაში შეტანილი წვლილისთვის ფეხბურთელებთან ერთად ფედერაციის პრეზიდენტს მადლობა გადაუხადა, ოპოზიცია საერთო ზეიმს არ შეუერთდა. ისტორია ჩვენს თვალწინ, თავისი შეუპოვარი და ამავე დროს გააზრებული ბრძოლით ჩვენმა ფეხბურთელებმა დაწერეს. ჩვენ შორის არიან ჩვენი ვეტერანი ფეხბურთელები, მიხეილ ყაველაშვილი, გამარჯვების ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი. მადლობა გადაუხადოთ ჩვენს დიდ საფეხბურთო ოჯახს. მას შემდეგ, რაც ეს ქმედება შეუმჩნეველი არ დარჩა, ნეგატივის გადასაფარად ოპოზიციამ ტაქტიკა ნაწილობრივ შეცვალა. ხაზარაძის პარტიის წევრმა ანა ნაცლუშულმა ეროვნულ ზეიმზე საუბარის პოლიტიკური ბიზნესთვის გამოიყენა. ცდილობთ, რომ ამ გამარჯვებას და ამ ძალიან დიდ წარმატებას მიეტმასნოთ. ფეხბურთელებმა და სპორტსმენებმა თავისი საქმე გააკეთეს. ვულოცავ საქართველოს ეროვნული ნაკრების გამარჯვებას და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ფეხბურთელს. ლევან კობიაშვილიდან დაწყობილი მადლობა ვინისალიოლით გაგძელებული ამ ფრანგი კაცით არაჩვეულებრივი და აი მუსლიმი კაცი რო ედგა გვერდზე და პენლების დროს ალახს საქართველოს გამარჯვებას რო შეესთხოვდა აი იმ კაცით დამთავრებული ყველას მადლობა. ოპოზიციის რადიკალური ქმედება არ გაკვირვებია ქართული ოცნების წევრებს. მართული პარტიის განცხადებით ოპოზიცია ნებართვის გარეშე ვერ მოქმედებს. თუ მათმა პიარშიკებმა არ უთხრეს, ისინი ვერ ხვდებიან რა უნდა ქნან ხოლმე. თუნდაც პიარულად აი პირდაპირ ვამბობ გადაჭრა, მაგრამ გულწრფელი ემოცია. ფეხბურთელებს რომ მადლობას უხდით, პარლამენტის თავმჯდომარე, ფედერაციას რომ მადლობას უხდით, ამ დროს რომ არ წარმოდგები, რეალურად არ უხარიათ ქვეყნის წარმატების არანაირი მიმართულება ამას. სულს მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც დღეს პატივი დაგდო, რომ სიამაყით ვატოროთ ეროვნული ნაკრების ეს სიმბოლო. მათ მიერ შექმნილმა თავისუფალმა და კომფორტულმა გარემომ განაპირობა ის, რომ აღსრულდა 30-წლიანი ოცნება ეროვნული ნაკრების დონეზე პირველად ქართული ფეხბურთი კვლავ ევროპაშია. ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგებს შევახსენო ეკონომიკის მარტივი ფორმულა. მეგობრებო, როდესაც ქვეყანაში გაგზობადი მშვიდობა, რაც იწვის ყოველწლიურ ეკონომიკურ ზდას, ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება სპორტის თითოეულ მიმართულებაზე. ამ ხალხმა 26 მარტის საღამოსაც კი იპოვა დრო და ეგრეთ წოდებული შუმის მოწყობას სცადა, სადაც ყველანი ერთად აღნიშნავდით ჩვენი ქვეყნის წარმატებას. მაგრამ ეს ის ხალხია, ვინც ხელისუფლებაში ყოფნის დროს ყიდდა, ანგრევდა და აჩანაგებდა სპორტულ ინფრასტრუქტურას. ქართული ხალხის საზეიმო განწყობას ოპოზიციის ნაწილი ერთი კვირის წინაც გაიმიჯნა, როდესაც საქართველოს ეროვნული ნაკრების წარმატებასა და ფეხბურთის ფედერაციის როლზე უეფას სტატიაში ხაზგასმით ითქვა. ოპოზიციაში არიან ისეთებიც, ვინც სხვა ქვეყნის გუნდს უფრო გულშემატკივრებს, ვიდრე საკუთარს.